ლანჩხუთის პოლიციის თანამშრომელი ნოდარ ველენჯაშვილი სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს დაიღუპა უბედური შემთხვევა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ ჯურუყვეთში მოხდა. სოფელში საქონლის ქურდობის ფაქტთან დაკავშირებით ადგილობრივებმა პოლიცია გამოიძახეს. ველენჯაშვილი პიკაპის ტიპის საპატრულო ავტომობილით სოფლის მიმართულებით წავიდა. რკინიგზაზე პოლიციელის ავტომობილს ელმავალი დაეჯახა. თვითმკვლელების განცხადებით შეჯახების შედეგად პოლიციის ავტომობილი დაახლოებით 25 მეტრზე გადავარდა. ეს შემდეგაც ხევში გადაიჭიხა. ნოდარ ველენჯაშვილი ადგილზე სასწრაფო სამედიცინო დახმარების მისვლამდე გარდაიცვალა. ავტომობილიდან გარდასვლის გამოყვანა მხოლოდ სპეციალური ტექნიკის ჩარევის შემდეგ მოხერხდა. დაახლოებით 17:50 წუთზე იყო საშინელი ხმა, ჯერ სიგნალი იყო, სიგნალი და მერე ამ სიგნალს მოყვა ხმა ორი რაღაცა. ხო და გამევიქეცით მეზობლებმა, მევედით, დაგვრჩა ეს ცუდი ამბავი, საშინელი ამბავი და მარტო მატარებელმა იმას პოლიციის მანქანას პიკაპს. აქ ვიყავდი და ხმა იყო ძალიან დიდი და რო გამოხედი უკვე ბუღი იყო და მე ხალხი შეგდებოდა. ძალიან დიდი ბრახმის მომდა, მოვედი ასეთი სიტუაცია დამხვდა და ძალიან შესანიშნავი პიროვნება იყო, ვინც მოკდა და გარდაიცვალა, როგორც მე ვიცი, ძალიან შესანიშნავი რაიონს უყვა.